Წერეთლისა და ესენინის ქუჩების კვეთაში სავაჭრო ობიექტების მფლობელებსა და ბათუმის მერიას შორის შეხვედრა კონკრეტული შეთანხმების გარეშე დასრულდა. ობიექტების მფლობელები გარევაჭრობის აკრძალვას აპროტესტებენ და ქალაქის მერიას შეზღუდვის მოხსნას თხოვენ. მათი მოთხოვნების მოსასმენად დღეს მერიაში შეხვედრა გაიმართა, სადაც მოვაჭრეებს საქმიანობის გაგრძელება გოგოლის ქუჩაზე, ახალი ავტოსადგურის მიმდებარედ შესთავაზეს, თუმცა მოვაჭრეებისგან შეთავაზებაზე უარი მიიღეს. მათი განცხადებით, ტერიტორია არ არის ხალხმრავალი, შესაბამისად მათ პროდუქციას მყიდველი არ ეყოლება. შეგახსენებთ, წერეთლისა და ესენინის ქუჩების კვეთაში გარევაჭრობა ინფრასტრუქტურის მოწესრიგების შემდეგ აიკრძალა. მაღაზიაც გვაქვს, მაგრამ ვითხოვთ, გარე მოვაჭრეთ, ორი მეტროი მაინც დავალაგოთ. საერთოდ ჯარიმა იქნება 500 ლარიო და 500 ლარი სადა ახლა? არ შემოდიან, იმიტომ რომ გარე მოვაჭრეთ და ჩვეულია ხალხი და გარეთ მუშაობს ყველა და შეჩვეულია მაღაზიაში 4-5 დღე, ვინმე არ შემოდის საერთოდ. დაგვალაგებენ 80 სანტიმეტრი მაინც მოგვცე, რომ პატარა მაგიდები დავდოთ რეკლამის სახით გარეთ და საწყობებში არავინ არ ჩამოდის და რა ვქნათ? მშული ტერიტორიის კეთილმოწყობა თითქმის დასრულებულია. ტროტუარი გზის ფეხით სასიარულო ნაწილის ასევე დასრულებულია. შესაბამისად აღნიშნულ ტერიტორიაზე იმ ტიპის გარევაჭრობა, როგორითაც არსებობდა, როგორსაც მოითხოვს დღეს გარემოვაჭრეები, რა თქმა უნდა არ იქნება. ჩვენ შევთავაზეთ რამოდენიმე ალტერნატივა, ასევე გავალთ ინდივიდუალურად შევისწავლით რა მდგომარეობა, თუ რა შეიძლება გაკეთდეს და შემდგომ უკვე ვიმჯელებთ საბოლოო გადაწყვეტილებას.